ეს არის ძველი თაობის Toyota Prius-ი. ლამაზი დიზაინის მქონე კომპონენტებით, როგორიცაა საჭე და აგრეთვე უფრო ფუნქციონალური კომპონენტებით, როგორიცაა საჭის სვეტი. თუმცა იცით თუ არა, რომ მსგავს ფუნქციონალურ ელემენტებზე 3 წელი ვმუშაობთ, ხოლო ყოველი ახალი მოდელის გამოსვლასთან ერთად კი სრულყოფილების მისაღწევად სამუშაოები ხელახლა იწყება. სინამდვილეში მსოფლიოში იმდენი განსხვავებული საჭის სვეტია, რამდენი მოდელიც არსებობს. ძღოლისათვის კი ეს განსხვავება საჭის პოზიციის სულ რამდენიმე მილიმეტრიან სხვაობაში აისახება. რაც შეეხება ახალ Toyota Prius, ამხრივ ეს მოდელი გამორჩეულია. წარმოგიდგენთ Toyota-ს ახალ გლობალურ არქიტექტურას, რომელიც TNGA-ის სახელით არის ცნობილი. ეს არის ფუნქციონალური კომპონენტების დიზაინის ახალი მეთოდი ჩვენი ყველა ავტომობილისთვის. ყველა მოდელი, რომელსაც ვაწარმოებთ ამჟამად და მომავალშიც, გაიზიარებს აღნიშნულ პრინციპს კომპონენტების პოზიციის, ფორმის და ზომის კუთხით. ახალი თაობის კომპონენტები არის უფრო კომპაქტური და აქვს უფრო დაბალი განლაგება, რაც თავის მხრივ ავტომობილის მართვას აუმჯობესებს. გარდა ამისა, ახალი არქიტექტურის წყალობით მანქანის ხუფის სიმაღლე 8 სანტიმეტრითაა შემცირებული, რაც დიზაინს უფრო სპორტულს ხდის. ჩვენ უკვე შევამცირეთ საჭის სვეტების ნაირსახეობა 40-დან 8-მდე და სწორედ ეს უნიფიცირებული სვეტებია გამოყენებული ახალ პრიუსში, კამრისა და CHR-ში. TNGA-ის წყალობით დაზოგილი დრო კი ავტომობილის სხვა დეტალების განვითარებას დაეთმო. Toyota. ყოველთვის უკეთესი.